მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Ქსოვის არხზე, უბრალოდ ჩემს არხზე, რომელზედაც ხანდახან ვქსოვ ხოლმე და ვიდეოებს ვდებ. Ქსოვის გაკვეთილების ვიდეოებს და ამჯერად მინდა პირ, ესე იგი, წინა ვიდეოს გაგრძელება შემოგთავაზოთ. Ოღონდაც ესე იგი, იგივე ორნამენტით იქსოვება აი ეს ქუდი, ოღონდ სხვა ფერის საფია. Ესე იგი, ჩვენ დაწყება ვისწავლეთ წინა ვიდეოში. Ამას აღარ გავიმეორებ. Ეხლა მინდა გასავლოთ აი ესე იგი, ეს არის ქუდი. Აჟურული ქუდი, ნახეთ, აჟურული ქუდი და მშვენიერი საშუალება, რომ ქარიან ამინდში არ ასე ვთქვათ, არ აგვეწეწოს თმა და ვარცხნილობა არ დაგვერღვეს და დაგვეშალოს ვარცხნილობა. Გარდა ამისა, დამეთანხმებით ალბათ, რომ მართლა ძალიან ლამაზი ქუდი გამოდის. Ესე იგი, ნახეთ, მივაღწია ამ სიმაღლეს, სადღაც თავის ნახევარზე მეტია უკვე მოქსოვილი და ეხლა უნდა მივცეთ თავის ფორმა, ანუ მომრგვალება, ხო? უკვე სადაც არ დავამთავრებ. ნახეთ, ეხლა მომრგვალება როგორ ხდება. Ესე იგი, ეს ყვავილი მოვქსოვოთ, 1 2 3 და ისე ამ თვალში ჩავყრე და გამოვიდან თვალს. Ეს ვიცით უკვე წინა ვიდეოდან, როგორი ქსოვება. Შემდეგ ნახეთ. Აი ეს ხო იყო 7 თვალისგან შემდგარი საჰაერო ჯაჭვი. 7 თვალი, ხო? Ეხლა უნდა მოვაკლოთ თითო-თითო თვალი ყველგან. აქ, აქ, აქ და ყველგან. Და უნდა მოგვსოვოთ 6-6 თვალი. Არა, 6-6 თვალი არა, 5-5 თვალი. Რატომ იცით? Იმიტომ რომ ცენტრში რჩება 1 თვალი, რომელშიც ყვავილი უნდა ამოვიყვანოთ. Ესე იგი, 5 თვალი. 5 თვალი. 1 2 3 4 5 და ჩავუყრი აი აქ. აი აქ. Არ ჩანს. აი ჩავუყრი აი აქ ცენტრში. აი აქ. Და მოგვსოვოთ ყვავილი. აი ესე. მოგვსოვოთ ყვავილი 1 2 და 3. ორ თვალში გამოვუყაროთ მე ძაფი. აი ეს, მოგვსოვეთ ყვავილი. Შემდეგ 1 2 3 4 და 5. კიდევ ვიმეორებ, 7 თვალი აღარ უნდა მოგვსოვოთ, იმიტომ რომ უკვე ვავიწროვებ. ქუდის ფორმა უნდა მივცე. ჩავუყრით აქ ცენტრში. აი აქ 7 თვალიანი ჯაჭვის შუაში. ესე. Ესე იგი, ასეთნაირად მე რამდენიმე უბრალოდ არა რამდენიმე 1-2 რიგს მოვხსოვ და ისევ დაგიბრუნდებით. Ისევ ჩავერთვები. Აი ნახეთ. Შეგახსენეთ. აი იქსოვება აჟურული ქუდი. აქედან აქამდე, აი სადღაც 2 შუბლის სიმაღლე. 2 შუბლის სიმაღლე იქსოვება აი ესეთი. Საჰაერო ჯაჭვი უნდა იყოს 7 თვალისაგან შემდგარი. შემდეგ ყვავილი და ისევ საჰაერო ჯაჭვი 7 თვალისაგან შემდგარი. Რაც შეიძლება ახლა შემდეგ, რაც შეეხება შემდეგ რიგებს, ეს არის 5 თვალისაგან შემდგარი საჰაერო ჯაჭვები, იმიტომ რომ მე უკვე ვავიწროვებ, ქუდის ფორმას ვაძლევ. აი ნახეთ 1 2 3 4 და 5. ნახეთ აი 5. 5, იმიტომ რომ ცენტრში იყოს 1 თვალი
თავისუფალი რომ ყვავილია მოვიყვანო. Მიხვდით ხო? Ერთი, ორი, სამი. Აი ყვავილი, იგივე თვალში ჩავუყრით, გამოვიტანთ ძაბს და მერე ორ თვალში ესე გამოვუყრით ძაბს. Აი ყვავილები, კეთდება ასეთნაირად. Ხედავთ რა ლამაზია. Აი ესეთი ბადე იქსოვება. Შვენიერია ეს ქუდი, აი მაგათაც ქარიან ამინდში რომ დავიღუროთ, რომ ვარცხნილობა არ დაგვერყვეს. Გაზაფხულ შემოდგომაზე, აი როცა ქარიანი ამინდებია, ესეთი გარდამავალი პერიოდები. Ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. Შეგიძლიათ ბავშვებსაც მოუხსოვოთ. Გოგონებს, ვისაც გრძელი თმა აქვს, რომ არ აეწეწოთ ქარში თმა და როგორ მოუხდებათ, წარმოიდგინეთ. Შეგიძლიათ სხვადასხვა ფერის მოგსოვოთ ზოლებად, როგორ მოუხდებათ ბავშვებს. Ერთი, ორი, სამი. Ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. Ერთი, ორი, სამი. Ვფიქრობ, რომ ერთი რიგი კიდე უნდა მოუხსოვა ესეთი ხუთთვლიანი საჰაერო ჯაჭვებით. Ერთ რიგსაც მოუხსოვ და მერე გადავიდეთ, უნდა შევამციროთ ეს საჰაერო ჯაჭვი და უნდა მოუხსოვოთ სამი თვალისაგან შემდგარი აი ესეთი ჯაჭვებით. Და ესეთნაირად დავიწროვდება, დავიწროვდება და მიიღებს ქუდის ფორმას. Ეხლა დროებით გავაჩერებ ქსოვას და ჩაგერთვებით ცოტა ხანში, რომ კიდევ ერთი რიგი უნდა მოგვსოვო. Აი ჩემოკარგებო, ვაგრძელებ ქსოვას და მე მგონი ამჩნევთ კიდევაც, რომ აი ეს არის შვიდთვალიანი ჯაჭვი, ცეპი, ასე ვთქვათ, ჯაჭვი საჰაერო თვლებით და აი ეს კი, ეს არის ხუთთვალიანი საჰაერო ჯაჭვი. ესე იგი, მე უკვე ვავიწროვებ ქუდს, ვავიწროვებ, რომ შეიკრას. ასე ვთქვათ, ხინკალივით რომ შეიკრას. Ეხლა აი ასეთი ხუთთვალიანი ჯაჭვით მოვხსოვე სამი რიგი. Ეხლა ნახეთ, კიდევ ვავიწროვებ. Კიდევ უნდა შევავიწროვო და ხუთი თვალის ნაცვლად ავიღებ სამ თვალს. ყვავილები რჩება ისევ ისე. ერთი, ორი, სამი. Როგორც ვქსოვდით, ისევ ისე ვქსოვთ ყვავილებს. ერთი, ორი, სამი. Და ნახეთ, ვქსოვთ, აი შემყავს ეს ყაიზნაყი. აი აქ ხუთი თვალი ხო იყო წინა რიგში? ხუთი თვალის, ხუთთვალიან საჰაერო ჯაჭვის შუა თვალში, შუა თვალში ჩავუყრი და გამოვიყვან ძავს თვალს უფრო სურად. აი ნახეთ, მოვქსოვ ახლა ყვავილის აი ესე ადგილს და ყვავილი. ერთი, ორი, სამი. ისევ ჩავუყრი ამ ადგილას. ყვავილი უკვე ვიცით როგორც იქსოვება, ეს წინა ვიდეოშიც არის ნაჩვენები ძალიან კარგად. ისევ სამი თვალი. ერთი, ორი, სამი. ამ ხუთთვალიან, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთთვალიან საჰაერო ჯაჭვის შუა თვალში. შუა თვალში, აი აქ.
ჩავყრით და გამოვიყვანთ თვალს. ესე ყვავილი 1 1 2 აი ესე 3 აი ესე მეინოთ აი ესე მოვხსოვ 1 2 რიგს და დაგიბრუნდებით ისევ აი ნახეთ ამ 5 თვალით აი ეს აი ამ საჰაერო ჯაჭვებმა როგორ დაავიწროვა ეს ედავთ ნახეთ რამ ხელა იყო და როგორ დავიწროვდა აი ნენელა ახლა დავავიწროვებ კიდევ უფრო მეტად და შევკრავთ ეხლა ესე იგი 5 თვალი ხო იყო ეს საჰაერო ჯაჭვი ესე იგი ნახეთ დავიწროვება ხდება აი ამ ჯაჭვების ხარჯზე ჯერ თუ იყო 7 თვალი მერე იყო 5 თვალი და ბოლოს იყო 3 თვალი 3 თვალი და ეხლა უკვე შეგვიძლია რომ ყვავილების გარეშე მოვხსოვოთ იმიტომ რომ ყვავილებს მეაქვს მაინც ადგილი სივრცე აი ნახეთ 3 თვალი ეხლა 33 თვლიანი ჯაჭვები მოვხსოვოთ ყვავილების გარეშე. 1 2 3 1 2 3 1 2 3 1 2 3 და აი ამ საჰაერო ჯაჭვის შუაში ვუყრი აიზნახს. ხვდებით ხო? ყვავილების გარეშე. ეხლა უკვე ყვავილების გარეშე ვქსოვ. აი ნახეთ. უკვე ვცდილობ რომ დავიწროვდეს ახლა ეს ქუდის ზედა ნაწილში ვართ. 1 2 3 1 2 3 ხედავთ ხო? ეს ორი ფარება. ცენტრში. ერთი 2 3 სამთვლიანი ჯაჭვის შუაში ვუყრით ყაისნახს. ხუთთვლიანის ესე იგი ეს ჯაჭვები უნდა იყოს აუცილებლად კენტი რაოდენობის.
რომ შუაში იყოს ერთი თვალი ყვავილისთვის. Წინააღმდეგ შემთხვევაში თუ წყვილი იქნება, წყვილი რაოდენობის ჯაშვი, მაშინ სიმეტრია დაიკარგება ქუდის და არ იქნება ესე. Ხედავთ, აი ესეთი სიმეტრიული არ იქნება. Ცენტრში არის ყვავილები. Ხედავთ? Კარგით, ახლა ცოტა ხანს შევწყვიტავ და ჩაგერთვებით ცოტა ხანში. Ერთ რიგს კიდევ მოვხსოვ. Ნახეთ, შემომეგობრებო. Როგორი ფორმა აქვს? Ახლა ვე გაჩვენებთ. Აი ასეთი გამოდის. Ნახეთ, როგორ დავავიწროვე. Ზემოთ როგორ დავავიწროვე, ხედავთ? Და ეხლა მალე შეიკურება აი ეს. Ნახეთ, როგორ დავავიწროვე. Ეხლა უკვე ვქსოვ ორი თვალით. Ეს საჰაერო თვალი იქნება ორი. Ესე იგი, ნახეთ, გავიმეოროთ. Აქ არის საჰაერო თვალი 7. Აი საჰაერო თვლები, აი ესენი. აი ესენი. 7. Და ამ 7 თვლიანი საჰაერო თვალის შუაში ვაკეთებთ ყვავილებს. შემდეგ მოვხსოვე 5 თვალით საჰაერო თვლები. აი ესენი საჰაერო ჯაჭვები. შემდეგ მოვხსოვე 3 თვალით შემდგარი საჰაერო თვლებით. Აი აქ და უკვე ვავიწროებ, ხო ხვდებით? Და მივედი ახლა აქ, აი უკვე მისული ვარ მწვერვალში და აქ მოვხსოვე 2 თვალით საჰაერო თვლები, 2 თვალი და აი ასე დავიწროვდება და ბოლოს 1 თვალი და მერე შევკრავთ. Ორი თვალით. Ესე იგი, ორ თვალს ვხსოვ. იმდენად დავიწროვდა, რომ უკვე ორი თვალი იქსოვება ეს საჰაერო თვლები. Აი, აქ. ჩამოყაროთ. 1 2 ცენტრში ჩავუყაროთ სამ წინა რიგის სამთვლიან ჯაჭვის შუაში. 1 2 ესე იგი 7 თვალი იყო საჰაერო ჯაჭვებში. შემდეგ მოვაკელი თითო გახდა 5 თვალი. მერე 3 თვალი გახდა. მერე 2 თვალი გახდა. Და ახლა უკვე სადაც არის დავასრულებთ ქსოვას. Აი ჩემო მეგობრებო, დავასრულე ქუდის ქსოვა, შეიკრა და აი ესეთი გამოვიდა. Აი ესეთი ორნამენტი გამოვიდა. დიდი მადლობა რომ მიყურეთ და მომავალ შეხვედრამდე.